თვალავაძე 8 წლის. სწავლობ მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა, ცეკვა და ბლოგერობა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ცეკვა. უკვე 3 წელია დავდივარ ცეკვაზე და ვსწავლობ ქართულ ცეკვას. ცეკვაში ყველაზე ძნელია გაწვევები არის, რომ ამზადებს ცეკვას, რომ კონცერტი გაქვს და უნდა მოიმზადო იწელები. დარჩენი ყველაფერი ადვილია. ჩემი საყვარელი ცეკვა, ცეკვა ქართული. საყვარელი ლეთია ეს. ჩემი ცეკვის მასწავლებელს ჰქვია ქეთო და ნინო. ერთ-ერთი ორი მხიარულია და ორივე ერთნაირად მეყვარს. ცეკვაში ერთხელ მქონდა კონცერტი. არ ნერვიულობდი, ჩემი მეგობრებთან ერთად ცეკვავდი და ძალიან მიხაროდა, რომ კონცერტი მქონდა და მიხაროდა, რომ ამდენი ხალხი მიყურებდა და აშუკავდი და ძალიან მიხარდა, რომ კონცერტი მქონდა. კონცერტი რო დამთავრდა, ჩემმა ბიძაშვილმა მაჩუქა ყვავილები. ყვავილებიდან მე ვგავარ ენდელას. ჩემი გეგმა ასეთია, რომ არ გამოვალ ცეკვი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ცეკვა. დიდი რო გავისდები, მაშინაც ვიაუცილებ. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზე არ დავდივარ. 3 წლის ვიყავი, რომ დავიწყე ხატვა. ახლა ვიცი გოგო და ხატვა, მზის და ხატვა, მზის ჩავსის და ხატვა, ბევრი რამის ხატვა ვიცი და მე რომ ხატა ვინახავ ნახატებს, რომ მინდა რომ გავისდები, ნახო და გავიცინო კიდევაც და ბავშვობა გავიხსენო. ყველაზე ხშირად ვხატავ ჩემ კატას და ჩემ კატას ჰქვია ლოლა, იმიტომ დავარქვი ლოლა, რომ ჩემი საყვარელ კბილის ექიმს ჰქვია ლოლიტა და ძალიან მიყვარს, მაგიტომ დავარქვი ლოლა. ჩემი საყვარელი ფერია მწვანე. ჩემთვის კომფორტულია მომასწავებით ხატვა. მე დავხატე გოგონა, რომელიც ხამე იყო და აგეთო ესეთი შოქეს კამზე იჩიდა შემოტრიალებული იყო. ეს არის ჩემს ნახატებში უსაყვარლესი ნახატი. მე არ გამეყიდა ჩემი ნახატები, მაგრამ ყიდით მე და ჩემ მეგობრებს და ვეხმარებოდით უკრაინას. მაშინ შემოგროვე დაახლოებით 20 ლარი. ფული როცა მაქვს არ ხარჯავ ფულს. ვაგროვებ და მე რაღაცებს ყიდულობ, რაც ჩემთვის საჭიროა, მაგალითად ტანსაცმელ ელს, მე ვავით კბილეულებს. ჩემი საყვარელი კბილეულია სიკერს. საყვარელი საჭმელია სუში. სუშის გაკეთება მე არ ვიცი, მაგრამ მამა ჩემმა იცი. კიდე მე და დედა ვეხმარებით გაჭირვებულებს და დედა ძალიან მიყვარს, დედა კეთილია, ბევრშრომოს, არის იურისტი და დავყავარ ცეკვაზე და ბევრშრომობს. მამა კი მუშაობს, მზარეულია და აკეთებს საჭმელებს. მე ორივე ერთნაირად მიყვარს. მამა არის შრომელი, მხიარული და კეთილი. მე მყავს ორი ძმა და კიდე მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი უფროსი ძმა არის 21-ის, ქვია გიორგი და გიორგი არის მოსიყვარულე საყვარელი და ხეარული. მეორე ძმა არის 15 წლის და ქვია ნიკა. კარგი ბიჭია, მხიარულია და მე ძალიან მიყვარს ნიკა. როცა რამე მომინდება, აი მაგალითად დედა რო მტოვებს მე ჩემ ძმასთან კასთან და რომ მოვიწყენ და არ ტელეფონ დამჯდარი მექნება, მე უნება რომ მოდი ჩემთან ერთად უყურეო და ვერთობი ჩემ ძმასთან ერთადაც და ძალიან მიყვარს მე ნიკა. ჩემი აზრით გიორგი რო გაიშდება გამოვა ზარეული მგონი და ჩემ ძმასაც უნდა ადრე უნდოდა რომ ზარეული გამოსულიყო 15-ის რო იყო 36-ვეთ. ნიკა ალბათ გამოვა გლოვოს თანამშრომელი. რო გავიდები მინდა გამოვიდე იურისტი და მინდა რომ ბავშვების უფლებები დავიცვა. ახლა მინდა ვიყო 17 წლის, იმიტომ რომ გაზრდილი მინდა ვიყო და სადაც მინდა იქნავიდოდი. და ესე უფრო კარგად ვიქნებოდი, მაგრამ პატარა მინდა რომ ვიყო. პატარაც მინდა რომ ვიყო დიდზე მეტად. თან გაზრდაც მინდა და თან ბავშვობაც მენანება. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იტალიაში.
ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ იქ არის მხიარული მასწავლებელი და მხიარული დამრგებელი მყავს, ძალიან კეთილია და ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია მანან გორგოშაძე, იმიტომ რომ არის კეთილი, მსრულველია რო ყოლის ბავშვებს და უხსნის, რო ვერ ხვდებიან, უხსნის როგორ უნდა გავაკეთოთ, მაგალითად ქართული და თემატიკა, მათემატიკაში გვიხსნის ბავშვებს, როგორ უნდა გავაკეთოთ მაგალითები და თვა და ასევე ძალიან მიყვარს მეორე მასწავლებელი ხათუნა ვაშანიძე, იმიტომ რომ ძალიან კეთილია, მხიარულია და მეც ძალიან მიყვარს. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი მათემატიკის მასწავლებელი. მე კიდე ძალიან მიყვარს ბლოგერობა. დედალექსებს დებდა და მეც მინდოდა რაღაცები დამეტო და დავიწყე 4 წელს რომ ვიყავი და მე შემეყვარდა და სულდებდი ბლოგებს. დებ ჯანსაღკვებაზე ვიდეოებს ბავშვებზე, ბავშვის დაცვაზე ვდებ კიდე დედებზე და ასე შემდეგ. მე მინდა მყავდეს 1000 გამომწერი. ძალიან მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია ჰარი პოტერი. ზაპრის გმირები და მე ვგავარ ფიფქიას. რასაც ჯოხი რომ ქონდეს, დროში ვიმოგზაურებდი. დროში მოგზაურობა რომ შემეძლოს, ვიმოგზაურებდი 5 წლის უკან და დავრჩებოდი ბავშვი. წინა მონაწილემ დამეტოვა შეკითხვა ელენე რო არ გეკვეს, რა გერქვებოდა. მე რო ელენე მერქვას მექმეოდა ანა. ჩემ შვილებს დავარქვე სავასა ანა. შემდეგ მონაწილეს უტოვე ბაზეთ შეკითხვას, რომელიც უპელწარა უნდა რომ ჰქონდეს. მე მაგალითად მინდა მქონდეს ფრენის უპელწარა. ფრენა რო შემეწოს, აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი ამერიკაში. ჩემი ოცების დაჩუქარია ყველაზე ლამაზი ფეხსაცმელი. ბედნიერება არის ბავშვებს რო ერთმანეთი უყვარს, კიდე ცოლ-ქმარს რო ერთმანეთი უყვარს, დედა-შვილს რო ერთმანეთი უყვარს, მამაშს რო ერთმანეთი უყვარს, ბებია და ბაბუას რო ერთმანეთი უყვარს, კიდე ბიძაშვილებს და მამიდაშვილებს რო ერთმანეთი უყვარს, დედა-შვილებს, ბიძოლას და ბიძიას ერთმანეთი რომ უყვართ. მოკლედ ყველას რომ ერთმანეთი უყვარს, ეს არის ბედნიერი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.